რატომ გჭირდება მეტი ქალი პოლიტიკაში? ამ თემაზე დღეს დისკუსია ცენტრალური ბიბლიოთეკის სააქტო დარბაზში გაიმართა. მოწვეულებმა პოლიტიკაში ქალთა როლის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მსგავსი სახის შეხვედრები საქართველოს მასშტაბით ჟურნალისტთა ქსელის გენდერული თანასწორობის ინიციატივით იმართება. ცენტრალურში შეიქმნა გენდერთა თანასწორობის საბჭო, როგორც კანონთარის განსაზღვრული საბჭოს ხელმძღვანელი საკრებულოს თავმჯდომარე. შესაბამისად კანონთარის განსაზღვრული 7 ადამიანს ნაკლები არ უნდა იყოს და შესაბამისად 40%-ზე ნაკლები არ უნდა იყოს ან ერთის კესის ან მეორის კესის ადამიანი. დღესდღეობით მიემართა ქალაქის მერს, რომ შესაბამისად ადგილობრივი მერიის თანამშრომლებიდან წარმოგვიდგინონ კანდიდატურები, როგორც საკრებულოს წევრების წევრებიდან, თანამშრომლებიდან, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებიდან. არასამთავრობო ნებისმიერს აქვს უფლება და სურვილიც ვისაც გააჩნიათ, რომ საბჭოში გაწევრიანდნენ. დღეს შედგა დისკუსია, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ორგანიზებით გაიმართა. აღნიშნულმა ორგანიზაციამ ახალი კამპანია დაიწყო საქართველოში, რომელიც ქალთა პოლიტიკაში მონაწილეობის იდეის პოპულარიზაციას უწყობს ხელს. თუ ეს პოლიტიკური პარტიები ყოველ მესამეს კოტირების გაითვალისწინებს ინებენ რა კოტირებას და ყოველ მესამეს ჩასვამენ პოლიტიკურ სიაში, პოლიტიკურ პარტიის სიაში, გამსვლელ სიაში ქალბატონს, ისინი 300,000 ემატება მათ ბიუჯეტს, ანუ 1,300,000 ხდება პოლიტიკური პარტიის ბიუჯეტი ამ შემთხვევაში. აღნიშნული კამპანია საქართველოს რეგიონებში თანასწორობა იგებს ფარგლებში ხორციელდება.